პირველ რიგში საკმაოდ რთული და დაძაბული თამაში გამოვიდა. იქიდან გამომდინარე რომ მოედანი იყო ძალიან სულ მდგომარეობაში და რთული იყო ამ მოედანზე და ამ პირობებში ჩვენი თამაში რო გვეთამაშა. თუმცა ერთი იმის აღნიშვნა მინდა რომ უმნიშვნელოვანესი თამაში იყო ჩვენთვის. იქიდან გამომდინარე რომ მოგების შემთხვევაში ჩვენ უკვე შეგვეძლო რომ ევროტურნირებისთვის გვეფიქრა და გვებრძოლა რომ მაღალი მიზნებისთვის მიგვეღწია. ხოლო ამ შემთხვევაში უკვე წაგების შემთხვევაში ჩვენი მიზანი იქნება რომ მოვხდეთ ადგუნში, ყველაფერი უნდა გავაკეთოთ ამისთვის. უნდა შევინარჩუნოთ მაქსიმალურად სიმშვიდე ყველა მხარემ, რათა ამ რთულ სიტუაციაში გამოსავალი ვნახოთ ის თუ როგორ უნდა მოხდეს გუნდი 10 გუნდიან ჩემპიონატში. ხოლო რაც შეეხება უშუალოდ თამაშს, დაძაბული იყო, საინტერესო იყო, ორხრივ იერიშებში მიმდინარეობდა. როგორც ჩვენ გუნდს ჰქონდა მომენტები, ასევე ზუგდიდის გუნდს ჰქონდა სამწუხაროდ ჩვენ ვერ შევძელით იმ მომენტის გამოყენება, რა მომენტებით შევქმნით, ზუგდიდმა ეს გამოიყენა. მოახერხა გოლის გატანა, ხოლო რაც შეეხება სათამაშო დეტალებს და ნიუანსებს, სამწუხაროა რომ დაახლოებით მე-15 წუთზე იძულებითი შეცვლის გაკეთება მოგვიწია. მეორე ტაიმში ისევე ანალოგიურად იძულებითი შეცვლის გაკეთება მოგვიწია. მე ვფიქრობ, რომ ეს ყველაფერი მოედნის ფაქტორიდან იყო გამოწვეული, რომ ცუდი იყო, საკმაოდ მძიმე გრუნტი იყო, შესაბამისად ფეხბურთელებმა ტრამვები ადვილად მიიღეს. ორი იძულებითი შეცვლა გავაკეთეთ, რამაც თამაშზე გავლენა იქონია. თუმცა ერთი ისი თქმაც და აღნიშნა შემიძლია, რომ ჩვენ გუნდს აქვს იმის ძალა და იმის უნარი, რომ 10 გუნდიან ჩემპიონატში მოხდეს და იბრძოლოს ამ მიზნისთვის. ეს ყველაზე რეალურია, მე ესე ვფიქრობ ამ ეტაპისთვის გუნდში არსებული სიტუაციიდან გამომდინარე. რათა ყავს უამრავი ტრავმირებული, მოხდა ცვლილებები ხელმძღვანელობაში, რასაც სჭირდება დაალაგება, შეწყობა და შესაბამისად ეს ყველაფერი უკვე აისახება ხოლმე გუნდის თამაშზეც, შედეგზეც და მოვლენებზეც. თუმცა სამწუხაროა ძალიან, როდესაც ესეთ მნიშვნელოვან თამაშს აგებ, მაგრამ მე დიდი იმედი მაქვს, რომ მომავალში გამოვასწორებთ ამ ყველაფერს. დიდი მადლობა მინდა მოუხადოთ ჩვენ გულშემატკივარს, იმ ფან კლუბს, რომელიც დღეს აქ წარმოდგენილი იყვნენ და მთელი თამაშის განმავლობაში გვერდში გვედგნენ და მე მინდა მათ შევპირდე და უთხრა, რომ ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ გუნდმა უმაღლეს ლიგაში სრულფასოვნად დაიმკვიდროს ადგილი და პრობლემები არ შეექმნას. ჩვენ წინ 5 თამაში გვაქვს და გამოსწორება ყოველთვის შეიძლება ყველანაირი სიტუაცია.